გამარჯობა, მე მოხეტიალე წიგნი ვარ. ჩემმა პატრონმა სამოგზაუროდ გამომიშვა. წამიკითხა და სადმე დამტოვე. მსგავსი წარწერით წიგნები ფოთშიც გამოჩნდა. წიგნები სახეტიალოდ გაშობაში დღეს ახალგაზრდები, ფოთელი პოეტები და საზოგადოების სხვა წევრები ჩაერთნენ. ისინი დღეს ქალაქის ცენტრში, აღმაშენებლის ქუჩაზე შეიკრიბნენ. ორგანიზება არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა დემოკრატთა ასოციაციასა და მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრს ეკუთვნის. მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს აქცია მოხეტიალე წიგნი, რომლის მთავარი მიზანია წიგნს დაუბრუნოს თავისი მკითხველი. ყველა მსურველი თავის საყვარელ წიგნს დებს თავის სასურველ ადგილას, მას პოულოს მკითხველი, კითხულობს და კიდევ აგზავნის სახეტიალოდ. ჩვენს ფოთელები მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრი და არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიურად ჩავერთეთ ამ აქციაში. დაახლოებით ორი კვირის უკან გავიგე ამ აქციის შესახებ და მინდოდა ძალიან აქტიურად ჩართულიყო ფოთის ახალგაზრდობა, ფოთის საზოგადოება და მოუწოდე მთელ ახალგაზრდებს დღეს გავაკეთეთ აქცია ახალგაზრდა დემოკრატთა ასოციაციის და მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის ორგანიზებით და ვფიქრობთ, რომ საინტერესო აქცია იქნება და კითხვის დონეს აამაღლებს ქალაქში და მთელ საქართველოში. პროექტი მოხეტიალე წიგნი ახალგაზრდა მწერალს ჯაბა ზარქუას ეკუთვნის. ეს გამოუშენებს რა სულაც.